საზოგადოება ეძებს განტევების ვაცს და საუკეთესო განტევების ვაცი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა აღმოჩნდნენ უმცირესობები, მათზე უნდა გადავტეხოთ ჯოხი. იმაში რომ ქართულ ოცნება მიიღო ყველაზე მეტი ხმა, აბრალებს სწორედ ეთნიკურ უმცირესობას, მაგრამ სინამდვილეში ეს არ არის. ჯავახეთში მიღებული ხმების სრულად რომ გამოვაკლოთ ქართული ოცნების ხმებს, არჩევნების შედეგებს დიდად ვერ შეცვლიდა, ქართული ოცნება ისევ მოიგებდა არჩევნებს. არის ბევრი სხვა რეგიონი და რაიონი, სადაც დასახლების, სადაც უფრო რაოდენობით უფრო მეტი ხმა მიიღო ქართულ ოცნებამ, ვიდრე ნოზმენდაში და ახალქალაქში. ამ ყველაფრის დამნაშავე არა ჩვენ ეთნიკური უმცირესობები, არამედ აქ სულ სხვა ფაქტორთან, აქ სულ სხვა სისტემასთან გვაქვს საქმე, რომელიც გაღალბა და მოიპარა ქართველი ხალხის არჩევანი. მე ვარ ტიქრან თარზიანი, სოფელი უჩმანიდან. პირადობების ამბავი მე შემიძლია ჩემი სოფლის მაგალითზე მოყვე, იმიტომ რომ ისევ საუბრობ ხალხთან, აქ ცხოვრობს ჩემი ნათესავების უმრავლესობა. წინა საარჩევნო პერიოდში იყო ბევრი შემთხვევა, როდესაც ეს ოცნების კოორდინატორები შეაგროვეს მოსახლეობის პირადობები და ვითომ იმის გამო რომ თუ ამ ადამიანებს აქვს რაღაც საჭიროებები, ამას გაითვალისწინონ და მე არჩევნების შემდეგ ეს საჭიროებები მოაგვარონ. Նախակրթական հաստատությունների, դպրոցների աշխատակիցներից պահանջել էին տան անդամների քանակը չափահաս, ով ընտրելու իրավունք ունի, բացի դրանից էլ անձնական տեղեկատվություն պարունակող անձնական հեռախոսահամարներն էին խնդրել, պահանջել, եւ դրանից հետո էլ փաստ մարդկանց ասել էին, որ օրինակի համար ձեր տանը կա գրանցված այսքան քանակի չափահաս անձ քվեարկելու իրավունք ունեցող եւ ընտրություններին նրանք պարտավոր են իրենց ներկայությունը ապավել ընտրատեղամասերում შემოსაზღვრთან რომლებიც იდგნენ ამორჩეულს ეუბნებოდა ხო იცით როგორ უნდა გააკეთოთ არჩევანი ხო იცით ვის უნდა მიცეთო ხმა სიები აქვთ უჭირავთ ხელში და უბრალოდ პლუს აპლუსებენ იმ ადამიანებს ვის მოვიდა არჩევნებზე უშუალოდ ვინც ხმა მისცა საჯარო მოხელეები ყველგან იყვნენ რა საჯარო მოხელეები აკონტროლებდნენ თვითონ არჩევნები რა ჯერ ერთი უგანონობა ეს იყო აი ვიღაცა რომ მოვიდა შევიდა ისა საარჩევნო უბანში ყველა მხრიდან მიეცი ქართული ოცნებას ქუჩის ბიჭების მაფიოზების სუსის ანუ ყველას მხრიდან ზეწოლა იყო ყველას მხრიდან ამბობენ რომ 41 წელი დახაზოთ თვალით, ხელებით, პირდაპირ ეკრეებდნენ, უღურებდნენ ვის არჩევდა. ამ კაბინის უკან მეც როდის ავირჩია, არჩევანის კაბინზე გამოკითხე, კაბინის უკან ქალი თქვა რა, კონკრეტულად უღურებდა ვის ირჩევდა. ათასობით ეთნიკურად სომეხ ჯავახეთის მკვიდრს დაკარგული აქვს საქართველოს მოქალაქეობა შრომითი მიგრაციის გამო უცხოეთში. ამ არჩევნებში დაფიქსირდა შემთხვევები, როდესაც ხალხმა, ვისაც დაკარგული აქვს საქართველოს მოქალაქეობა, მაგრამ შენარჩუნებული აქვს ძველი პასპორტები, არჩევნებში მიიღო მონაწილეობა ამ პასპორტებით, პასპორტებში კი მოთავსებული ჰქონდათ შრომით მიგრაციაში მყოფი საქართველოს მოქალაქეების პირადობის ნომრები. გამომრჩეულთა შესახებ ინფორმაციის შეგროვება ხდებოდა მართველი პარტიის მხრიდან, ეგრეთ წოდებული დოსიეები და იქ იყო ინფორმაცია ამორჩევლის მოწყვლადობასთან დაკავშირებით. ვიღაც რაღაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს თუ რაღაც სხვადასხვა საჭიროება აქვს, ან შეიძლება დაშინების და ზეწოლის მსხვერპლი გახდეს სხვადასხვა მიზეზების გამო, ასეთ ტიპის ინფორმაცია გროვდებოდა წინა საარჩევნო პერიოდში და როგორც მერე გამოვლინდა სქემები, სავარაუდოდ ამის გამოყენება ხდებოდა ამ ადამიანებზე გავლენის მოსახდენად. ზოგი შეიძლება მოსყიდვით, ზოგის დაშინებით, ზეწოლით, მუქარით და ასე შემდეგ.
100 ლარი, 150 ლარი, შეიძლება 200 ლარი შეიძლება ყოფილიყო ისეთ უფრო მნიშვნელოვან ხო დასახლებებში. ვიხილეთ მრავალჯერადი ხმის მიცემა ერთი ადამიანის მიერ. ანუ ნახეთ რომ ერთი და იგივე ადამიანი უბანში ერთზე მეტჯერ შევიდა. მათ შორის კომისიის წევრი იყო თავად, როდესაც ორჯერ მიცა იმ უბანზე ხმა. ცესკოს ყველა წარმომადგენელი ფაქტიურად 51 წარმომადგენელი იყო. უშუალოდ კომისიის წევრები უკეთებდნენ არასწორად მარკირებას. ისინი ან ჰაერში უშვებდნენ მათ სითხეს, ან არასწორად ანუ სხვა იმაზე თითზე აკეთებდნენ მარკირებას. ქართული ოცნების წარმომადგენლები, სპეციალურად წარგზავნილი ადამიანები მიდიან ისეთ ადამიანებთან, ჭყალებში სუსტ ადამიანებთან, მათთან შედარებით და იმათ წაართვეს პირადობები. სხვადასხვა სქემა მუშაობდა, მოკლედ, ერთი არ იყო. პასპორტს თან ახლდა პატარა ფურცელი, რომელზეც ეწერა პირადი ნომრები სხვების. და რატო უშუალოდ პასპორტი არა პირადობა, იმიტომ რომ პირადობა რო ყოფილიყო, უნდა ჩამოეტარებინათ ელექტრონული წამკითხველი აპარატზე, მაგრამ პასპორტი რო არის, ანუ ამ შემთხვევაში წესია ესე, რომ პირადი ნომერი უნდა შეიყვანოთ ხელით. ანუ პასპორტის შემთხვევაში ძალიან ბუნებრივი იყო, რომ სხვა პირადი ნომერი შეეყვანა და შესაძლოა სხვა ადამიანი შემოვიდა და სხვის ნაცვლად მისცა ხმა. ჩვენს დამკვირვებლებს რიგ შემთხვევაში არ აყენებდნენ უკან, რათა ვერიფიკაციის პროცესი ენახათ. უკიდურესი სიღარიბის და უმუშევრობის გამო ჯავახეთის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ემიგრაციაშია მუდმივად, ან ყოველწლიურად რამდენიმე თვითმიდის მიგრაციაში. ისტორიული პრობლემების გამო, მათ შორის განათლების სისტემაშიც, რეგიონის ეთნიკურად სომეხ მოსახლეობას არ აქვს ქართული ენის სათანადო ცოდნა. მათ სრულ უმეტესობას უჭირს ქართულ ენაზე ინფორმაციის მიღება, კითხვა. ამის გამო, ამ ყველა პრობლემის გამო იქნება ეს ეკონომიკური, სოციალური თუ კულტურული მოწყვლადობა, მათ ნებაზე манипуляცია ბევრად უფრო ადვილია. არ შეიძლება რომ რეგიონში არსებობდეს ამდენი პრობლემა და მოსახლეობაში არსებობდეს ამდენი უკმაყოფილო განწყობები და მივიდეს და აერჩიოს ისევ იგივე მმართველობა. საქსტატის მონაცემების მიხედვით 2020 წლიდან 2024 წლამდე ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა 5000 ადამიანით შემცირდა. ამის მიუხედავად 2024 წელს არჩევნებზე მიმსული ამორჩევლების რაოდენობა კი არ შემცირდა, პირიქით გაიზარდა. 2024 წელს 2020 წელთან შედარებით დაახლოებით 300-ზე მეტმა ადამიანმა მისცა ხმა. Շրջաններում ամեն տնեն մոտավորապես մի հոգի մերթում եմ, եթե այս տեմպերով գյուղատնտեսությունը շարունակվի, հնարավոր է մեր գեղը նույնիսկ դատարկվի դառնա ասպարայի պես գեղ։ კაციშვილი არ ცხოვრობს მაგ სოფელში, საერთოდ მიტოვებული სოფელია. მაგრამ გაუში 27 ხმა იყო მითითებული, ამდენმა ადამიანმა მისცა ხმა, მიიღო არჩევნებში მონაწილეობა. ამ სეზონზე ადგილობრივი მოსახლეობა მით უმეტეს დიდი სოფლებიდან ახალგაზრდობის აბსოლუტური უმრავლესობა თითქმის დადის სეზონურ სამუშაოებში. და ეს არის ერთ-ერთი ესეთ ფაქტორი, რომ ადგილზე ამდენი ადამიანი არ იყო. დადიან რუსეთში ან ეხლა ბოლო პერიოდში ევროპის ქვეყნებში.
Այս տարի եղանակային վատ պայմանների հետ կապված մեր ժողովուրդը կանգնած էր լուրջ խնդրի առաջ, ներկայումս էլ դուք արձանագրած կլինեք, որ դաշտերում դեր կարտոֆիլի բերքահավաքն է։ Փաստ ասում եմ այնպես, որ ժողովուրդը իրենց դարդերով զբաղված կարտոֆիլը սառած հողի տակ թողած, ձյան հաս շերտի տակ թողած, նման չափ քաղաքացիական պարտականության տարված ու քաղաքականության զբաղվելով չէր կարող մասնակցել ընտրությունների նման մեծ քանակի ու այդ թվերը ապահովել իշխող կուսակցության օգտին այնել։ Особит хвачагам, сара атомит особит хма. Даже пиратობებიც არ შეჭდებოდა ვის ადგილას რაც უწოდა თავდითებდნენ რა პირატობების გარშე არ შესაძლებელი ადამიანების ადგილას ერთი ადამიანი 10-20 ბილეთები პატარა სოფლებში იქ უფრო არეულობა იყო, სიტუაცია უფრო დაძაბული იყო, იმიტომ რომ არც სტამბურელები იყვნენ და არც საერთაშორისო ორგანიზაციები და წარმომადგენლები. საარჩევნო манипуляციებისა და გაყალბების მიღმა კიდევ ერთი მიზეზი თუ რატომ აიღო ოცნებამ ასეთი მაღალი პროცენტი ჯავახეთში არის ის რომ ოპოზიცია ტრადიციულად ყურადღებას არ აქცევს ჯავახეთს და თვლის რომ მთავრობა იქ ყოველთვის მოიგებს. არც ერთ მსხვილ ოპოზიციურ პარტიას ეთნიკურად სომეხი კანდიდატი არ ყოლია. ხოლო ისეთ რეგიონში როგორც ჯავახეთია, სადაც ამოსახლეობის სრული უმეტესობა ეთნიკურად სომეხია, ძალიან რთულია აწარმოოთ დამაჯერებელი კამპანია, როდესაც არ ყავს არც ერთი მათი წარმომადგენელი ეთნიკურად სომეხი წარმომადგენელი პარტიულ სიაში გამსვლელ ადგილას. ერთხმად გვეუბნებოდნენ მაინც ჩვენი ხმა არაფერს არ წყვეტს, ანუ ვერაფერს გადაწყვეტს. მაინც ქართული ოცნება გააკეთებს იმას, რაც უნდა მას. ანუ არ ქონათ ეს იმედი და ეს იმედი უნდა ქონოდა სწორედ ოპოზიციიდან, ანუ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები და კოალიციები უნდა შეხვედროდათ ამ მოსახლეობას და იმათ აი ეს იმედი სწორედ იმათგან უნდა ელოდათ მათ და არ იყო ეს იმედი, არ ქონდათ მაგის იმედი და სტერეოტიპით ჩამოყალიბდა საქართველოს პოლიტიკურ პარტიებში, რომ რესურსების დახარჯვა ამ რეგიონებში არის ფუჭი ხარჯვა რესურსების, ხო? ისედაც მათი წერი რესურსები გააჩნია და შესაბამისად იმ რეგიონებში, სადაც გამარჯვების შანსი არ არის, პარტიები ცდილობენ, რომ არ აქტიურონ. აქტიურობდა მხოლოდ მართველი პარტია და შედეგიც სავალალოა. ისევ 90-იანი წლების სტატისტიკა დაждდა, რომ მოსახლეობის ეს მასა, სადაც ასე ვთქვათ, პოლიტიკური ცხოვრება არ ხორციელდებოდა, ხო? გამოყენებული ხმების ბეღელად, ასე ვთქვათ, რესურსი მართველი პარტიის ყულაბაში.